eksperimenti, ეს ვართ აქ ყველაზე მასშტაბურ სივრცეში ჩვენთვის და ვეჭიდებით ისეთ დიდი რანგის პიესას, რომელიც დონჟუანია, ისეთ დიდ იდეას ვდებთ, რომელიც ძალიან სახიფათოა თავისთავად უკვე. მე მგონია, რომ ამ ქვეყანაში ამბიციურად ვიტყვი, რადგან მაინც მაბრალებენ, რომ ამბიციური ვარ, ვიტყვი, რომ კულიკისნაირი თეატრი არ არსებობს. Და რომ ის სულ მოქმედებაშია, როგორც ფიზიკურ, ისე იდეურ, ისე კონცეპტუალურ. ჩვენ ვეძებთ გზას, რომ დონჟუანივით გავარღვიოთ ბევრი დაწესებული ჩარჩო. გვინდოდა, რომ ეს დონჟუანი მაქს ყოფილიყო ნაკლებად და სტერეოტიპული რა, რომ დონჟუანი არის მეთავთანე და მთელი მისი, აი, დონჟუანს ახსენებ, პირველი ახსენდება, რომ ტიპია, რომელიც აი ქალებზე გიშდება და ყველა სხვა დონჟუანისგან შეიძლება იმით განსხვავდებოდეს, ან ზოგადად კლიშე დონჟუანისგან, რომ ეს პატარა ბიჭუნა, რომელიც პერსპექტივით უყურებს ცხოვრებას და ცდილობს რაც შეიძლება მეტი სიცოცხლე იპოვოს იმ მოცემულობაში, რა მოცემულობაშიც მას ამყოფებს. ეს დონჟუანი არ იქნება კლასიკურად მექალთანე, რომელიც გიჟდება ქალებზე, პირიქით ეს იქნება რაღაცა რომანტიული პროტესტი და ის ღიად თავისუფალია. ზუსტად იმ პროტესტის გამო, რა პროტესტიც აქვს იმ საზოგადოებისადმი, იმ რწმენებისადმი და კლიშეებისადმი, რაც არსებობს. დონჟუანი არის ადამიანი, რომელიც არის ძალიან იმპულსური, მისთვის მთავარი არის შეგრძნებები, მომენტებში გაჩენილი შეგრძნებები და მიყვება ამ შეგრძნებებს. ამბავი ამ შემთხვევაში ჩვენი დონჟუანის იქნება ორი დიდი, ასე ვთქვათ, პიროვნების დაპირისპირება. ერთ მხარეს იდგება დონჟუანი და მეორე მხარეს იდგება კომანდორი. რა, ერთი როგორც თავისუფლების მომხრე ადამიანი და მეორე როგორც წესრიგის მოყვარული ადამიანი, რომელიც ჩარჩოებში აქცევს დონჟუანს. კრებითი სახეა ეს ტიპი, ყველანაირი ესეთი დიქტატორი. კომანდორი როგორც სახელმწიფო, კომანდორი როგორც ასე ვთქვათ ტიპი, რა, ესე რომ გესმის ტიპი, რომელიც წესრიგს ამყარებს. კომანდორი არის ის ის პიროვნება, რომელიც განსაზღვრავს ზოგად წესს და ქცევას ადამიანის. დონჟუანი არის სრულიად საპირისპირო მახასიათებლების ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ არა, ეს არ არის ესე. ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ყველაფერი ისე, როგორც ჩვენ გვინდა. მე რაღაცნაირად ძალიან გამიჭირდა პოვნა გამართლება ამ გმირის, რომ რატო შეიძლება აკეთებდეს ეს პერსონაჟი იმას, რასაც აკეთებს. მაგრამ ეს ძალსახად არ უნდა შევხედოთ ჩემი აზრით გმირს, როგორც ანტიგმირს რა, იმიტომ რომ აი მაგას გულისხმობ ზუსტად გამართლებაში, რომ რაღაცა უნდა ვიპოვო ის სიმართლე და რაღაც კონკრეტული პრიზმიდან, რომ არ იყოს ეს მაინც და მაინც ანტიგმირი და ეს სიმართლე დავიჭირო და მაქსიმართლით ვიყო მაყურებლის წინაშე. კომანდორს დაუფლება უჭირდება, კომანდორს ჭირდება, რომ შიში გააღვიძოს ხალხში, რომ დასაჯოს დონჟუანი ღმერთის სახელით, რომ ქრისტე უწინააღმდეგია დონჟუანის ცხოვრების, რომ ჩვენი რწმენა, ჩვენი რელიგია ამას უარყოფს. და რეალურად სპექტაკლში ასეც არის, იმიტომ რომ ახლა მე სადაც ვზივარ, აქ იდგება ანდრია, რომელიც თამაშობს ღმერთს, ესე რომ ვთქვათ, და მოხდება ესე, რომ დასჯა განხორციელდება დონჟუანის ღვთის ხელით. მთელი მისი სევდაც მაგაში არის, რომ ეწირება დონჟუანი იმას, რისი კეთებას ყველაზე მეტად სიამოვნებდა ცხოვრებაში. საბოლოოდ ემართება ის, რაც ემართებათ ხოლმე ადამიანებს ხშირად, როცა იღებენ ისეთ გადაწყვეტილებებს, რაც არ მოწონს საზოგადოებას რა. მას უდგავენ ერთ საცირკო წარმოდგენას და დონჟუანი, ასე ვთქვათ, ხაფანგის მსხვერპლი გახდება. უფრო კონკრეტულად რო ვთქვათ, იმ სოციუმის, იმ მორალის მსხვერპლი გახდება, რომლისკენაც კომანდორი მოგვიწოდებს, რომ ვიცხოვროთ და მოვიქცეთ ადამიანები. რეალურად ცირკში ვართ, მაგრამ შიდა სიუჟეტი, რომელიც მიმდინარეობს პიესაში, ის არის კონცეპტუალურად ერთი დიდი ცირკის სანახაობა.
ერთი დიდი მასკარადი, რომელშიც დონ ჟუანი ეხვევა. Კამდეც გვითამაშია უჩვეულო სივრცეებში, მაგრამ ცირკი და ეს თვითონ რაღაცა ერთი კონკრეტული მიმართულებით რო არ გიწევს თამაში და მაყურებელი გარშემო რო ყავს ეს ძალიან საინტერესოა. ერთხელ თამაშის მთელი არსი იმაშია რომ რაღაცნაირი თვითცენზურა დაუწესეთ ჩვენ თავს შემოქმედებით მე ჯგუფმა ესე რომ ვთქვა. ამის მერე აღარ ვითამაშებ ამას ამ კონკრეტულ სიტუაციაში. Ძალიან ძალიან მნიშვნელოვან როლს და დიდი იმედი მაქვს რომ ველაფერი რისი თქმაც და რისი მოყოლაც მინდა დონ ჟუანის სახით მაყურებლისთვის გამოვა. ერთი შანსი გვეძლევა და რაღაცნაირად ჩვენი ტვინები უნდა კონცენტრირდეს ზუსტად მაგ რაღაც 21 მაის 29 საათზე უნდა ვიყოთ აბსოლუტურად კონცენტრირებულები, იმიტომ რომ აღარ გვექნება ფიზიკურად მეტი შანსი. Da, ეს რამდენადაც რთულია, იმდენად საინტერესო გამოწვევა. Ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი, დაუცილებლად უნდა ვნახოთ მოლიერის დონ ჟუანი ხვალ. Ახლა კი ამ